Marian Pesuianidze, romelic turkeci rusetis pasportis datsvis gamo daagaves ukve sakartveloshia. Dapatimrebuli khali Lutoluilta banakshi khavdat. Pesuianidzem, romelic ormagi mokhalakia, pasporti rusetis saelchostan datsva da ikve daagaves. Pakts formula ashukebda, arsebobda khalis rusetchi ekstradirebis saptkhe. Sabolot turketma Pesuianidze sakartveloshi gamoushva, mas media aeroportchi dakhvda. Turkeci, rusuli pasportis datsvis gamo dakavebuli. Ormagi mokhalakeobis mkone Marian Pesuianidze sakartveloshi dabrunda. Mediistvis ganzkhadeba aeroportchive gaageta da tavis protestis mizezits axsna. Gaixsena dakavebis protsesi da saemigratsio tsikheshi gatarebuli mzime dgheebi. Me srulat cinamdek var im movlenebis mimart rats khteba ekhla rusetshi da ratkmavda ukrainashi, anu omis cinamdek var da ჩემი ოცნებარი რო დასრულდეს ეს ყველაფერი უკრაინაში და ანუ ჩვენი სამშობლოც იყოს თავისუფალი ხო და არ იყოს ჩვენი ტერიტორიები ოკუპირებული. ამიტომაც პროტესტის ნიშნად მე დავწვი ეს ჩემი პასპორტი, რომელიც სინამდვილეში იყო ძველი. შევამოწმე ყველა თურქეთის კანონი, ანუ როგორც ვიცი, არანაირი კანონი არ დამირღვევია. Მაგრამ პოლიციაში თავიდანვე მითხრეს, რომ ჩემი შეცდომა არის ის, რომ ის ციკლელზე ხო აი მთავარ ქუჩაზე ამბოლში არის ანუ არ შეიძლება პროტესტი საერთოდ. Საქართველოში გვიან ხამი დაბრუნებულ ახალგაზრდა ქალს აეროპორტში მამა და ახლობლები დახვდნენ. Ოჯახს თავიდანვე ეჭვი ჰქონდა, რომ ოკუპანტი ქვეყანა მარიამ ფესუიანიძის რუსეთში ექსტრადირებას ითხოვდა, რომ სამაგალითო დაესაჯათ. მამის თქმით, საქართველოში ექსტრადირების ხარჯები მან თავად გადაიხადა. Საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო კი საქმეში მას შემდეგ ჩაერთო, რაც დაკავებული ახალგაზრდა ქალის ამბავი ტელეკომპანია ფორმულამ გააშუქა. Situația რომელიც შეიქმნა არ იყო სასიამოვნო, რა თქმა უნდა. Როგორც არაერთხელ უკვე თქვი ინტერვიუებში, მე მიმაჩნია, რომ ეს სიტუაცია შეიქმნა, იმიტომ რომ რუსულ მხარეს ეწყინა ის, რაც მოხდა. Და რუსებმა ალბათ ზემოქმედება იქონიეს თურქებზე, რომ მარიამი დაესაჯათ, რაც შეიძლება მკაცრად, რაც შესაძლებელი იყო ამ სიტუაციაში. Თუ მარიამის ქმედებამ რუსეთის იმპერიას რაღაც ზიანი მიაყენა, ძალიან მიხარია, მაშინ ეს ყველაფერი ღირდა ამათ. Marian Pesuianidzem თურქეთში, ქალაქ სტამბულში, რუსეთის საელჩოსთან ოკუპანტი ქვეყნის პასპორტი 17 მარტს დაწვა. ის თურქმა სამართალდამცველებმა სახელმწიფო სიმბოლიკის შეურაცხყოფის ბრალდებით ადგილზევე დააკავეს. Თავდაპირველად ფესუიანიძე თურქმა სამართალდამცველებმა ადმინისტრაციული წესი დააგავეს. Მოგვიანებით კი ცნობილი გახდა, რომ ახალგაზრდა ქალის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო. Დაკავების შემდეგ მარიამ ფესუიანიძე ეგრეთ წოდებულ ტოლვითა ბანაკში მოათავსეს. Ის თურქეთში ქართული პასპორტით ლეგალურად შევიდა. Mediit gavrtselebuli informatsiisa da Marian Pesuianidzis mamis intervyus gasajaroebis shemdeg ojakhs Turketshi sakartvelos sakonsulo daukavshirda. Aukhsnes rom sakmeshi chartulebi arian da Pesuianidzis ekstradirebis sakitkhi randomime dgheshi gadaqdeboda.